ეთერში ახალი 23 უცხოეთში მიმდინარე მოვლენებით 13 ადამიანი დაიღუპა და 20 დაშავდა პაკისტანში ტერაქტის შედეგად ქვეყნის ჩრდილო-დასავლეთით. ავღანეთის საზღვართან მდებარე ქალაქში ბაზრის ტერიტორიაზე მანქანა აფეთქდა. გამოძიების ვერსიით ტერორისტების სამიზნე ერთ-ერთი ადგილობრივი პოლიტიკური ლიდერის ოფისი გახდა, რომელიც თალიბების წინააღმდეგ აქტიურად იბრძვის. შემთხვევის ადგილზე ამდრომდე სამაშველო სამუშაოები მიმდინარეობს. მსხვერპლისა და დაშავებულთა რიცხვი სავარაუდოდ გაიზრდება. სირიაში გაეროს მისიის ხელმძღვანელი კონფლიქტის გაღვივებაში ორივე მხარეს ადანაშაულებს გენერალ-მაიორ რობერტ მოუდის განცხადებით, რაც არც სირიის ხელისუფლება და არც ოპოზიცია არ ცდილობს კონფლიქტის მშვიდობიანი გზით მოგვარება, სანაცვლოდ ისინი ახალ სამხედრო პოზიციებს იკავებენ. სირიაში კი ამასობაში შეიარაღებული დაპირისპირება გრძელდება. გასული დღე-ღამის განმავლობაში მსხვერპლის რაოდენობამ 80 დააჭარბა. მათ შორის უმრავლესობა მშვიდობიანი მოქალაქეები არიან. გაეროს მონაცემები დაღუპულთა რიცხვი სულ 10,000-ს აღწევს. Violence over the past 10 days. ბოლო 10 დღის განმავლობაში კონფლიქტის ორივე მხარის სურვილით სირიაში ძალადობის მსხვერპლი გაიზარდა. სერიოზული საფრთხე შეექმნა ჩვენს დამკვირვებლებსაც. სირიის მშვიდობიანი მოსახლეობა იტანჯება. რამდენიმე ადგილას მიმდინარე სამხედრო ოპერაციების გამო უდანაშაულო ხალხი გამომწყდეულია. ახალგაზრდა არალეგალ იმიგრანტებს შეერთებული შტატებიდან დეპორტაცია აღარ ემუქრებათ. საუბარია 800,000-მდე, 16-დან 30 წლამდე ასაკის ახალგაზრდაზე, რომლებიც შტატებში 5 წელია ცხოვრობენ. დღიდან მათ სწავლისა და მუშაობის ნებართვის მიღება შეუძლიათ. ახალი საიმიგრაციო წესები მედიას შეერთებული შტატების პრეზიდენტმა გააცნო და ის ძალაში დაუყოვნებლივ შედის. პრეზიდენტ ობამას განცხადებით ეს არის უბრალოდ მართებული ნაბიჯი, რომელსაც ქვეყნის ეკონომიკასა და უსაფრთხოებაზე დადებითი გავლენა ექნება. ექსპერტების შეფასებით პრეზიდენტის ინიციატივა წინასაარჩევნო პერიოდში ლათინოამერიკელი ამომრჩევლების ხმების მოპოვებაზეა გათვლილი. დღეს დილით ეროვნული უსაფრთხოების მინისტრმა ჯანეტ ნაპოლიტანომ გამოცნო ის ცვლილება, რომელსაც ჩემი ადმინისტრაცია საიმიგრაციო კანონში შეიტანს, იმისთვის, რომ ის უფრო სამართლიანი და ეფექტური გახდეს, განსაკუთრებით იმ ახალგაზრდებისთვის, რომლებსაც ზოგჯერ მეოცნებეებს უწოდებთ. ეს ახალგაზრდები ჩვენ სკოლებში სწავლობენ, სამაზობლოებში ცხოვრობენ, ჩვენ შვილებთან მეგობრობენ და ჩვენ დროშაზე ერთგულებას იფიცებენ. ისინი გულში ყველაფრით ამერიკელები არიან, გარდა ფურცელზე ამერიკელად ყოფნისა. საბერძნეთში წინასაარჩევნო აგიტაცია შეწყდა. საარჩევნო კამპანიის ოფიციალურ ამოწურვამდე ძირითადმა პოლიტიკურმა პარტიებმა ამომრჩევლებთან ბოლო შეხვედრები გამართეს. ძირითადი კონკურენტები არიან რადიკალური მემარცხენე პარტია სირიზა და კონსერვატიული ახალი დემოკრატიული პარტია. მათი ხედვები ქვეყნის ეკონომიკურ პოლიტიკაზე კარდინალურად განსხვავებულია. 6 მაისს ჩატარებულ საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვებულმა პოლიტიკურმა პარტიებმა უმრავლესობის ჩამოყალიბება ვერ შეძლეს, რის გამოც ხელახალი არჩევნები დაინიშნა. ანალიტიკოსების აზრით კოალიციის ფორმირება არც ამჯერად მოხერხდება. მერსიტეში დიდი ოცეული სამიტის დაწყებამდე საპროტესტო აქციები იმართება, არც ის მონაწილეები დედაქალაქის ცენტრში ისტორიული ღირსშესანიშნაობის ძეგლთან მსვლელობას აწყობენ. დემონსტრანტებს შორის საერთაშორისო ორგანიზაცია ორსფამის წევრები არიან. ისინი სამიტის წევრ ქვეყნებს მსოფლიოში საკვების კრიზისის წინააღმდეგ ბრძოლისკენ მოუწოდებენ. დიდი ოცეული სამიტი ქალაქ ლოს-კაბოში 18 ივნის დაიხსნება. ორი დღის განმავლობაში მსოფლიო ლიდერები ეკონომიკურ სტაბილურობასა და საერთაშორისო საფინანსო სისტემის რეფორმაზე იმშვენებენ. ამ აქციაში მონაწილეობით ჩემს პროტესტს გამოვხატავ დიდი ოცეული საერთაშორისო სავალუტო ფონდის, მსოფლიო ბანკისა და ევროკავშირის ნეოლიბერალური პოლიტიკის წინააღმდეგ. წამყვანმა სახელმწიფოებმა მსოფლიოში სიღარიბის დასაძლევად უფრო მეტი უნდა გააკეთონ. ეგვიპტეში საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტური მიმდინარეობს. პრეზიდენტობისთვის მუბარაქის მმართველობის დროინდელი პრემიერ-მინისტრი აჰმედ ჩაფითი და ძმები მუსლიმანების წარმომადგენელი მოჰამედ მურსი იბრძვიან. პროდემოკრატიული ძალები ორივე კანდიდატის წინააღმდეგ გამოდიან და არჩევნებს ბოიკოტს უცხადებენ. ხმის მიცემა ეგვიპტელებს ორი დღის განმავლობაში შეეძლებათ. არჩევნებამდე ერთი დღით ადრე უზენაესმა საკონსტიტუციო სასამართლომ ეგვიპტის პარლამენტი არალეგიტიმურად ცნო. საფუძველზეც მისი დათხოვის გადაწყვეტილება მიიღეს.